ინფლაცია, ფასები, მონეტარული და ფისკალური გამოწვევები, ჯანმრთელობის პოლიტიკა, ვაქცინაცია, რეიტინგები არის აპრილის ფორბსის გამოცემის მთავარი თემები. მიმდინარე რუტინა და დღის წესრიგი საქართველოს საქმიანი საზოგადოებისთვისაც საკმაოდ მძიმედ გამოიყურება და დეპრესიულიც არის, ამიტომ ფორბსის გარეკანისთვის ის მთავარი ისტორია და ალბათ ჩვენი ბიზნეს საზოგადოების გამორჩეულად პოზიტიური ყურადღებიანი პროფესიონალი შევარჩიეთ. გიორგი თხელიძე ტიბისის გენერალური დირექტორის მოადგილეა და თუ ვინმეს ეკუთვნის სტატუსით პარტნიორისა ამ ქვეყანაში, ეს ნამდვილად არის გოგა თხელიძეც, ყურადღების ციდინჯით და სწრაფი გადაწყვეტილებებით გამორჩეული პროფესიონალი. ყველაფერს არ მოუყვები ახლა ელენე კვანჭელაშვილის საავტორო მასალიდან, მაგრამ ერთს გეტყვით, რომ განსაკუთრებული კომფორტია და სიმშვიდე, როცა იცი, რომ ლიდერი შენი პარტნიორია. შვიდი ამოცანის გადაჭრაზე ორიენტირებული, ძალიან სკრუპულოზური და პოზიტივის წამოწევაზე ორიენტირებული ბანკირი. ასე ახასიათებს აპრილის ფორბსის ყდის მთავარ გმირს გამოცემის აღმასრულებელი რედაქტორი ელენე კვანჯელაშვილი. გიორგი თხელიძეს, რომელიც ფორბსის გარეკანზეა და ბიზნეს მედიისთვის საკმაოდ გამორჩეული და საინტერესო რესპონდენტია. როგორ იმართება ქვეყნის ერთ-ერთი სისტემური ბანკის კორპორატიული მიმართულება, რა გამოწვევებს გაუმკლავდნენ და რა რჩება პანდემიურ რეალობაში? ტიბისის გენერალური დირექტორის მოადგილემ ამ და ბევრ სხვა საკითხზე ძალიან საინტერესო პასუხები გაქვსა, თუმცა აპრილის გამოცემის წარდგენამდე ისევ ელენე კვანჯელაშვილს დავიმოწმებ და გეტყვით, რომ გოგა თხელიძესთან ბევრ სხვა თემებზეც ვაპირებთ საუბარს. სამომავლოდ ჩვენ სხვადასხვა ფორმატში მანამდე კი გაეცანით მის ისტორიას, როცა ლიდერი თქვენი პარტნიორია, და ბევრ სხვა საინტერესო თემებს, რასაც გთავაზობთ ფორბსის აპრილის გამოცემამ. ბიტკოინი ფული არ არის ჯერ. გაინტერესებთ, როდის ჩაანაცვლებს ბიტკოინი ფულს? პასუხებს სტივ ფორბსის საავტორო სვეტში იპოვით. აპრილის ლიდერბორდებში კი შეხვდებით NBA-ის ყველაზე მაღალშემოსავლიანებს, სადაც ლიდერი ლებრონ ჯეიმსია. ხოლო აფრიკის უმდიდრესი ადამიანების რეიტინგს ცემენტის საშუალებით გამდიდრებული ალიკო დანგოტე ხსნის 12 მილიარდ 100 მილიონი დოლარის ოდენობის ქონებით. დავითვალეთ საქართველოს ყველაზე დიდი გამსესხებლებისადაც ჩანს, რომ 2020 წელს საქართველოს ბანკების აქტივების ზრდა მთლიანად ქვეყნის ეკონომიკის მოცულობას გადააჭარბა და 56 მილიარდ 800 მილიონი ლარი შეადგინა. ის სათავეში კი TBC ბანკი დგას, რომელსაც რიგით მეორე გიგანტი საქართველოს ბანკი მოსდევს. რა არის საჭირო იმისათვის, რომ საქართველოს ენერგო დამოუკიდებლობა გაიზარდოს? ზემეკის წევრი მაია მელიქიძე, რომელიც განახლებადი ენერგიების შესახებ არაერთი წიგნის ავტორია, ერთ-ერთ გამოსავალს მწვანე ენერგიის ათვისების მაჩვენებლის ზრდას მიიჩნევს. თემაზე ვრცლად Forbes Georgia-სთან საუბრობს. კიდევ ერთ საიმედო პარტნიორზე გიყვებით ახალ ნომერში. GGRC-ის გუნდის ხელმძღვანელი გიორგი არჩვაძე ქვეყანაში სამედიცინო მენეჯმენტის კუთხით არსებულ გამოწვევებზე და კლინიკის მართვის ეფექტიან მოდელებზე საუბრობს ინტერვიუში. რატომ და ვის ხარჯზე მცირდება საპროცენტო განაკვეთები ანაბარზე? თემაზე რომან გოცირიძე საავტორო სვეტში რიცხვებითა და დაზუსტებული ფაქტებით აჯამებს. ალბათ გაინტერესებს, როგორ გამოიყურება საქართველოს ჯანდაცვის სექტორი რიცხვებში, ან და როგორ გადაუდგათ ეკონომიკის განვითარებისთვის თამამი ნაბიჯები ტრადიციულად? მთავარ კითხვებს ფორბსის აპრილის გამოცემაში ფორბს ჰელს პლატფორმის საშუალებით პასუხობთ, ასე რომ იკითხეთ გამდიდრების გამოცდილი გზამკვლევი და არ დაგავიწყდეთ, გამოყვავით ჩვენს ციფრულ არხებზე ფორბს და ფიჩ. ყველაფერი ბიზნესზე და ეკონომიკაზე. გამოიწერეთ BMG. Subscribe.